გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და ივანე ბაგურაძე. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით დღის მთავარი ჰეშტეგის შესახებ. ბათუმის მერი ლაშა კომახიძე დღეს 16 ივლისს თანამდებობიდან გადადგა. ბათუმის მერის მიერ პოსტის შესაძლო დატოვების შესახებ ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ სხვადასხვა მედია საშუალებით გავრცელდა. აღნიშნულ თემაზე 13 ივლისს დაგეგმილი პრესკონფერენციის ნაცვლად ლაშა კომახიძე ერთკვირიან შვებულებაში გავიდა. ერთკვირიანი შვებულების ნაცვლად უკვე დღეს 16 ივლისს თანამდებობა დატოვა არამხოლოდ ხალხის მიერ არჩეულმა მერმა ლაშა კომახიძემ, ასევე ვიცემერმა ჯაბა ტუღუშმა. მერის მოვალეობას ბათუმში არჩილ ჩიქოვანი შეასრულებს. ის დღემდე აჭარის მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი იყო. შეგახსენებთ, ლაშა კომახიძე ბათუმის მერად 2017 წელს აირჩიეს მოქალაქეებმა, მისი უფლებამოსილების ვადა 2021 წელს ეწურებოდა. ლაშა კომახიძის მოღვაწეობის გასულ პერიოდს გამორჩეულ საქმე და ეპიზოდებს თანამდებობის დატოვების შესაძლო ვერსიებს და მოქალაქეობისადმი პასუხისმგებლობისა და ანგაჟვალდებულების მნიშვნელობას ჩვენ სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი საზოგადოება ბათუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი შოთა გუჯაბიძე იქნება. მეორე ნაწილში კი თემას გავაგრძელებთ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის დირექტორ ნათია აფხაზავასთან და ჟურნალისტ ნაზიბროლა რეხვიაშვილთან ერთად. აქვე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დროა დავიწყოთ საუბარი. დავიწყოთ საუბარი, თუმცა სამ სტუმრებთან გადავინაცვლებთ, ივანე, შეგვიძლია ლაშა კომახიძის მერის სინქრონი მოვისმინოთ, თუ როგორ მიმართა და როგორ დაემშვიდობა ის როგორც მოსახლეობას, ასევე მედია საშუალებებს. ნახოთ ეს ვიდეო და უკვე შემდეგ გამოკითხვასაც ვიხილავთ. ნებისმიერი ტიპის სხვა გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ, რომ იქნებოდა დამაზიანებელი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ქალაქისათვის, იქნებოდა მოქალაქეებისათვის და იმ მნიშვნელოვანი პროექტებისათვის, რომელიც ახლა მიმდინარეობს. რატომ გაშიშვიდით ხელს? რატომ იქნებოდა მოქალაქეები და დამაზიანებელი? შემდეგი კითხვა თუ შეგიძლიათ. რატომ გაშიშვიდით? თქვენ ხართ მოქალაქე. ამაზე გებასო, მე რო ანგარიშს ვალდებულად ართულიდე თავ საზოგადოების წინაშე, მე ამას არ გავაკეთებდი ესეთი გზით, არ გავაკეთებდი ბრიფინგის მეთოდით, არ გავაკეთებდი მადლობის მუხტით მათვის და ვფიქრობ რომ ეს გადაწყვეტილება, ამოსავალი წერტილი არის ჩვენი ქალაქი. ამოსავალი წერტილი არის ის პროექტები, რომელიც ახლა მიმდინარეობს და მე პირადად არ ვიბრძვი არც ერთი სკამისათვის, არ ვიბრძვი გარკვეული პრივილეგიებისათვის. შესაბამისად, მე ამ შემთხვევაში პირადად ჩემი ინტერესები გადადებული ვარ რაც შეეხება დაპირისპირებებს. ეს ინფორმაცია არის უბრალოდ გავრცელებული ჯორი მედიით, ჩვენ აბსოლუტურად ბოლო მომენტამდე ეხლაც გვაქვს აბსოლუტურად ნორმალური კოლეგიალური ურთიერთობა. ეს იყო მერის პასუხი მის თანამდებობის დატოვების შემდეგ და ჩვენ ახლა უნდა გავიკეთოთ, რას ფიქრობენ ბათუმელები, ბათუმის მოქალაქეები მერის ამ გადაწყვეტილებაზე და როგორ აფასებენ ისინი ლაშა კომახიძის საქმიანობის პერიოდს. ჩვენ ნახოთ ეს გამოკითხვა და უკვე შემდეგ სტუმრებთან ერთად გავაგზავნებთ ამ საკითხზე საუბარს. თქვენი აზრით, რატო გადადგა ბათუმის მერი ლაშა კომახიძე? ამბობენ, რომ რიშვალდესთან ჰქონდა დაპირისპირება და სხვა არაფერს. ალბათ რაღაცა კარგი მიზნები აქვს უკეთესი და იქ ურჩევნია. რაღაცა ვერ შეთანხმდნენ მთავრობასთან, გესმის? რაღაცა საკითხი ვერ შე არც ვიცი ვინ იყო. სიმართლე რო გითხრათ, მე ზღვაური ვარ და როდის დააყენენ, როდის გადავიდა, არ ვიცი. ადრე რო გადამდგარ იყო ჯობდა. რატო? არაფრის გამგებელი არა, ქუჩაში ქარსუსარდულ ნახიას, ის კაბინეტში 24 საათი. ვალდებული იყო მოსახლეობა მაერჩია, მან ქალაქ ბათუმის მოსახლეობა მაერჩია და ამიტომ ვალდებული იყო მოსახლეობასთან გაეწია რაღაცა შეხავათები, დახმარება, რაღაც გაჭირებულია ხალხი რა, ძალიან გაჭირებულია ხალხი. ეს პირადული რაღაც დიდი საქმეა, რა ქვია, პოლიტიკის ამბავია თუ არა, მე რა ვიცი, უბრალო ადამიანმა. ბაზრის დონეზე რო წდება ყველაფერი, იმიტომ ასე ავირიეთ. მე რა ვიცი რა დოქნა, მან იცის და ეტყობა ბევრი ჭამა, მე რა ვიცი. ალბათ ასე ისურვა, იმიტომ რომ ვერ გაართვა იმ საქმიანობას თავი, ან ძალიან კარგად გაართვა და უნდა შემცვლელი ნახოს, რომ იმანაც გამოიჩინოს თავი.
და შესაბამისად გააკეთოს კარგი საქმეები. სიმინა ხო და ჯარაბერი გუკეტებია და იმიტომ გადადგა. მის თავს მან გამოუტანა განაჩენი, მიხდი. მე არ ვიცი, მშვენიერი მერი იყო ჩემის აზრით, რატო გადადგა თვითონ მისი მას უნდა ვკითხოთ, ხო? არ ვიცი. ჩვენთვის მაგალითად კარგი მერი იყო. აი პოლიტიკიდან დიდი ხანია გასული ვარ. საერთოდ არ მაინტერესებს არაფერი. ალბათ უკეთესობის კი რა, წავა რა, ალბათ ჩემის აზრით რა. ყველასთვის უკეთესი იქნება თუ დააპირა თვითონ და გადადგეს უნდა, ალბათ ასე ჩათვალა რა. კაცი რომელსაც არჩეულია, რომელიც და რომელსაც უნდა მუშაობა და იმას ეუნები რომ წადიო, ან ძალიან დიდი დანაშაულია გაკეთებული და მირბის, ან და შენაკეთებ უკანონობას რომ ეუნები რომ წადიო. ნორმალურ ქვეყანაში ასეა და თუ ჩვენ ვართ საერთოდ ჩვენ არა ნორმალურ ქვეყანაში ვართ. ერმოდოვი გადადგა, სანამ იმ დროზე ციხეში დამიჭირავდნენ, ალბათ მანამდე მოახერხა და გაქცევა აჯობინა. მე მგონი. მე რას ვიქრო? ზეწოლა ხო არ მოხდა ზეიდან. აგის საფიქრებელია. ყველა არ გადადგა, უმიზეთოთ არ გადადგა. უმიზეთოთ არ ხდება რაღაცა. აბა ბატონი ვალერიას იყოს, ბატონი ვალერიას. ეს რას ვიქრობ და ვფიქრობ რომ მე ალბათ მომავალ არჩევნებზე ემზადება, ჭირდება ძალა ამ ჩვენ თავრობაზე და შეიძლება დროებით იქნება სხვა რამეში. მისი მერობის პერიოდში რითი დაგამახსოვრა თქვენ თავი? ქუჩები გაკეთდა, ტროტუარები, ნიახვარის კანალიზაცია. კულტურული განათლებული კაი ბიჭია და მეტი მე შეხება არ მქონია, რომ დავშოთ გამომეცადა რა მე საქმეში და ასე რომ ვერც კმაყოფილებას ვეთო, ვერც უკმაყოფილებას. გზების გაკეთება, ინფრასტრუქტურა. მე მგონი წარმატებული წელი ქონდა მას რაც იმუშავა, ალბათ უნდა დაუფასოთ რაც გააკეთა. ამბობდნენ კაი კაცი იყო, ჩვენ არაფერი არ ხსნა. მაგალითად არ დამჭირვებია რომ მაგასთან შევსულიყავდა, სხვა არ ცუდი არავის არ უთქვამს ჩემთან. განსაკუთრებულით არაფრით. კარგად არც ვისურვებთ. სუდი არაფერი არ მახსენდება და ეხლა რო ვთქვა რომ ესე იგი მართალი გითხრა, საერთოდ არავინ არაფრის კმაყოფილი არა დღეს ესეთი დროა და რა შეიძლება რომ ვთქვა ახლა ესეთი ისე ახლოს არ ვიცნობ და მართალი გითხრა, ნუ პიროვნებათ არ აუშავდა. ეს ქუჩებში რომ ვაჭრობა იყო და გაიარდი ვერ გაიარდი, ახლა ხელახლა გამოჩნდნენ ცოტა ჩვენი ხალხის მენტალიტეტი რომ იცო, მაგრამ ესენი რომ აიღეს კარგია. ვაჭრობა აგზალა სწორია, მაგრამ უმუშევრობა ხო დარჩა. ხალხი მაინც უკმაყოფილოა. ერე ამ პანდემიამას დაემატა. ყველას რო მე წერდა ინფრას საქმეს ვერ გააკეთე. ხალხი მაინც მეტი უნდა. რაც არ უნდა გააკეთო, მეტი უნდა ადამიანს. მე არაფრი არ დამამახსოვდა. არც მერი მიცნობს, არც ვინმე მიცნობს. მოვა არჩევნები და მაშინ გამიცნობენ რომ მოვლენ ეზოში. ისე ვინმე არ მიცნობს. უბატრონო ქვეყანაში ვცხოვრობ. არაფრით არ ამახსოვდება, გლეხ საერთოდ. გლეხი მაინც მოს გლეხი. ჩვენ ვარ გლეხი, ვარ გლეხი, გლეხს არავის არაფერი არ არავის არ ახსოვს გლეხი. შევლენ კაბინეტებში და მიუხურვენ კარს, დამთავრდა. არჩევნები მოვა და მოგვაგიწყდა. ხო, არა. მოისმინეთ თუ რას ფიქრობენ ბათუმელები მერის გადაწყვეტილებაზე. ვიდეო გიორგი არობელიძემ და გიორგი გოგავამ მოგვემზადეს. ზუსტად 1 წლის წინ 16 ივლისს ბათუმის საკრებულო რივიერას ტერიტორიის განაშენიანების რეგულირების გეგმის დამტკიცების საკითხს განიხილავდა. იქ შეკრებილ ადამიანებს ბათუმის მერმაც მიმართა და აღნიშნა, რომ ქალაქს სჭირდება რივიერას პროექტი. საზოგადოება ბათუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი შოთა გუჯაბიძე სხვა აქტივისტებთან ერთად ესწრებოდა აღნიშნულ განხილვას. ის კარგად იცნობს რივიერას პროექტსაც. თემაზე საუბარს შოთასთან ერთად გავაგრძელებთ. შოთა, საღამშვიდობისა, როგორ გესმის ჩვენი? გამარჯობა. შოთა, პირველი კითხვა იქნება ჩვენ მაყურებელმა იხილა, თუ რას ფიქრობს მოქალაქეები მერის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ასევე დღეს მოვიცნეთ ლაშა კოლმახიძის განმარტება. თქვენ რას ფიქრობთ, როგორია თქვენი შეფასება აი ამ ვითარების, რაც დღეს ვიხილეთ და რა გვითხრა თავისი სიტყვებით ლაშა კოლმახიძე? აიცით, არ მისმენია ლაშა კოლმახიძის სიტყვებისთვის და პრინციპში მგონი აცარანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ვის შეიძლება აინტერესებდეს ლაშა კომახიძე, რომელიც არანაირ შემთხვევაში სიმართლეს არ იტყვის. და
შესაბამისად ეს არის, არ ვიცი, ძალიან ცუდი ფაქტი. იმდენად რამდენად არ ვიცი, ჟურნალისტებმა დაითვალეთ, გონი მერვე შემთხვევა არის, როცა ფორმალურად მაინც არჩეული მერი თავისი ნებით რო გადადგა ამ ქვეყანაში და ნუ ქალაქის საქართველოში სიდიდით მოსახლეობის რაოდენობით მეორე ქალაქის მერი რო თავისი სურვილით წავა თანამდებობიდან, ეს არის, არ ვიცი, სახელმწიფოებრივი და ინსტიტუციური კრახი. თქვენ როგორც რიგით მოქალაქეს, ბათუმის მაცხოვრებელს რა განცდა გეუფლებათ, მაგალითად დღეს როდესაც გაიგეთ რომ ბათუმის მერი გადადგა, რა შთაბეჭდილება და განცდები დაგიტოვოთ ამ ფაქტმა? ეს არის რომ ჩემი სახელმწიფო, ანუ ის ადამიანები, ვინც ამ სახელმწიფოს მართავენ, ფორმალურადაც არ აღიარებენ რაღაც დემოკრატიას, ინსტიტუციას, რომ შენი აზრი არანაირად ხას უსვამენ იმას, რომ შენი აზრი მე არ მაინტერესებს. ეს რა თქმა უნდა ხშირად ხდებოდა, ყოველთვის ხდებოდა პრინციპში ჩვენ რეალურად, ჩვენი დამოუკიდებლობის 30 წლიანი ისტორიის მანძილზე რეალურად ვერ მოვესარით, როცა ჩემს აზრს, ჩემს ხმას, ჩემს როგორც მოქალაქეს, ერთ მოქალაქეს, ჩემს სიტყვას რაიმე ფასი აქვს, მაგრამ რაღაც ხელისუფლება მაინც ცდილობდა ყოველთვის თუ მეტანაკლებად რომ ფორმალურად მაინც დაენახებინა თითქოს შენს სიტყვას რაიმე ფასი აქვს და ეს ხელისუფლება ამას აკეთებს დეკლარირებულად, დემონსტრაციულად, რომ შე არაფერს არ წარმოადგენ, განსაკუთრებით ეს ჩვენი უბედურება როგორც რეგიონის თბილის მიღმა და განსაკუთრებულად ხდება ის ბათუმში, როცა რაღაც განსაკუთრებული სიძულვილით არ მოვერიდები ამ სიტყვის თქმას, არის ცენტრალური ხელისუფლება განწყობილი ჩვენი აჭარლების და ბათუმელების მიმართ. ეს პირველ რიგში აისახება სწორედ აი ამ საკადრო პოლიტიკაში, როცა აბსოლუტურად უავტორიტეტო, აი არაკომპეტენტური რაღაც შოთა, არ ვიცი, აი ჩვენ გვაინტერესებს თქმა, სწორედ ისეთი ადამიანები წვეტენ ჩემი ქალაქის და ჩემი ქვეყნის ბედს. დიახ, აი ძალიან ბევრი გადაწყვეტილება თქვენ თქვით, მერს ძალიან ბევრი გადაწყვეტილების მიღება უხდება. საინტერესოა ლაშა კომახიძის მერობის პერიოდში რა გადაწყვეტილებები იხილა მოქალაქეებმა, რამდენი იყო თუ არა ეს გადაწყვეტილებები ადეკვატური და თქვენ ითი დაგამახსოვრათ თავი ყველაზე მეტად? პირველ რიგში დამამახსოვრა, ნუ კარგის თქმაც მიწევს, საერთო შეფასება ცხადია რომ არის უარყოფითი, მაგრამ პირველი ნაბიჯი რაც ლაშა კომახიძის იყო ის რომ დაწია სიმაღლის ზედა ზღვარი, აი ქალაქის იმ ნაწილში რომელიც ახლა ჩვენს უკან არის. მე არ ვიცი ახლა ამ შეფასება ჭირდება, კვლევა ჭირდება რა დონეზე იმოქმედა ამან ქალაქზე, შესაბამისად ქალაქის გაუბედურებაზე რომელიც მისი მერობის პერიოდში განსაკუთრებულად მოხდა. Ну, ეს იყო, რა ვიცი, რაღაც ისეთი არც თუ განსაკუთრებული რამ, მაგრამ ну, დამოკიდებულება ჩანდა მე ამ შემთხვევაში, რომ რაღაც ისეთი საძეგრძელოებით მოვიდა ლაშა კომახიძე, რომ ჩემი ქალაქი, ჩემი წინაპრები რაღაც ასეთ სიტყვებით გამოდიოდა, მაგრამ შემდეგმა მისმა მოღვაწეობამ დაგვანახა, რომ ის თავისი სიტყვების აბსოლუტური ანტითეზა იყო, ის აგრძელებდა იმ პოლიტიკას, რაც მისი წინამერის თუ წინახელისუფლების დროს იყო. არ ვიცი, ჩამოთვლაც გამიჭირდება რამდენი ათეულობით ისტორიული ნაგებობა იქნა განადგურებული და შესაბამისად მისი იქ გაჩნდა შეუსაბამო ნაგებობები და ალბათ ყველაზე მეტად მის ისტორიაში დარჩება, თუ კი საერთოდაც ისტორიაში დარჩება ლაშა კომახიძე და ვინმე ოდესმე ამით დაინტერესდება, როგორი მავნებლური, არასახელმწიფოებრივი, არამოქალაქეობრივი მერობაზე აღარაფერს არ ვამბობ, პოზიცია დაიჭირა აი ეგრეთ წოდებული რივიერას პროექტის დროს, როცა ის აშკარა დადგა თავის ქალაქის, თავის მოსახლეობის, თავისი ისტორიის, თავისი კულტურის წინააღმდეგ და არათუ დადგა, ის იყო ერთ-ერთი მედროშე ამ პროექტის განხორციელებაში, რომელიც, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველა ეს საშინელი პროექტია ალბათ ბათუმის თელს ისტორიაში, არა მარტო მხოლოდ მისი მერობის პერიოდში. შოთა, თქვენ წინასაარჩევნო პერიოდსაც დიახ, აი თქვენ იხსენებდით პირველ წლებს წინასაარჩევნო დაპირებებს, ერთ-ერთი დაპირება სწორედ იყო ბათუმის გენერალური გეგმის დამტკიცება. საერთო ჯამში როგორ შეიძლება შევაფასოთ გასული პერიოდი, რაზე იყო უფრო მეტად ქალაქის მერი ორიენტირებული? ეს იყო საჯარო საზოგადოებრივი სივრცეების შენარჩუნებაზე თუ უფრო მეტად ბიზნესის და მშენებლების ინტერესებზე მორგებული პოლიტიკა?
დიახ, თქვა კიდეც ეს აქ ჩემი აზრი და რაღაც ჩემი ინტერპრეტაცია მისი მოღვაწეობის, ალბათ არაფერ შუაში არ არის. დაახლოებით ზუსტადაც შემიძლია თქვა ბატონი კომახიძის სიტყვები, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ამ ქალაქს მართავს ფული. მე ვეცადე, რომ ამ სიტყვების მიღმა დამენახა იქნებ შეფარული აღიარება, რაღაც შეფარული ლუსტრაცია იმ პოლიტიკისა, რაც ქალაქში ხდება, რომ მე არაფერ შუაში არ ვარ და აი აღიარება გარკვეულ წილად. მაგრამ თუ კი თქვა დავაკვირდებით იმას, რომ არც გენგეგმა არ მივიღეთ, რაღაც თითქოს ცდელობა იყო, მაგრამ პრინციპულად რაღაც აღიაზრი გამორიცხული იყო ამ მცდელობაში. განსაკუთრებული პრობლემა იყო, ალბათ სწორედ აქედან დაიწყო ლაშა კომახიძის კრახი, მე ასე დავარქმევდი, როცა მან დაარღვია შეთანხმება საზოგადოებასთან, როცა მან კოლევებით ისტორიული ხელოვნებაცოდნების, ისტორიკოსის, ურბანისტების და ძალიან სერიოზული კვლევების მიუხედავად რამდენიმე უბანი ამოიღო ბათუმის ისტორიული ზონიდან. სწორედ აი ამ მიზეზით, რომელიც შემდეგ უკვე ხმამაღლა თქვა, რომ ამ ქალაქს მართავს ფული. არა თქვა კანონი, არა ისტორია, არა სპეციალისტები, არა გენგეგმა, ნუ არა რაღაც აღიაზრი, არამედ ველური ინსტინქტები, რომელიც გამოისახება ფულში. მე არ ვიცი ამაზე უარესი რა შეიძლება მოხდეს, ამაზე უარესი რა შეიძლება თქვას ქალაქის პირველმა პირმა. შოთა, მნიშვნელოვანი საკითხი. ეს ალბათ დარჩება მის. დიახ, შოთა, მნიშვნელოვანი კითხვა უცხოთ უნდა დავისვათ შემდეგი, რაც არის ჩვენ ვისაუბრეთ ლაშა კომახიძის ფიგურაზე ამ წლების განმავლობაში, მან რა გააკეთა ქალაქისთვის და ერთგვარი თქვენს მიმოიხილეთ ის საქმეები, რითაც დაამახსოვრა თქვენ დაგამახსოვრდა და ასე მოქალაქეებს, თუმცა მნიშვნელოვანია რა ტიპის გამოწვევები და რა ტიპის პრობლემები უკვე და რა ტიპის მემკვიდრეობა დახვდება უკვე ახალ მერს, მანამდე კი ვიცემერს. საინტერესოა რა იქნება ის საქმეები, რომელიც იქნება ყველაზე რთული უკვე ამ თანამდებობაზე უკვე მომავალში არჩეული მერისთვის და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ტიპის პრობლემები იქნება ყველაზე მწვავე, სადაც გამკლავება არ იქნება ძალიან მარტივი? მე ვფიქრობ, იგივე პრობლემები, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, ეს დარჩება. რა პოლიტიკასაც არ უნდა ატარებდეს, თუნდაც ფული მართავდეს რეალურად, ეს ფულიც აუცილებლად მივა იმ ზღვრამდე, როცა ფული კი არ იქნება, მთავარი იქნება კანონი, იმიტომ რომ ის ფულიანი ხალხიც ერთმანეთს დაეჯახება და ძალა, ფული, გავლენები ყოველთვის ვერ გადაწონის, იმიტომ რომ ხვდებით, რომ ეს ხელისუფლება აშკარად კრიზისში არის, აღარ შეუძლია მართვა, რაღაც ლენინის სიტყვები მახსენდება ასეთ დროს, როცა ზედაფენებს მართვა აღარ შეუძლია და ქვედაფენებს ველებურად ცხოვრება, სწორედ აი ესეთ კრიზისში არის, თუნდაც კომახიძის დღევანდელი განთავისუფლება, ну, ბჭალებში დავარქვათ ამას გადადგომა, სწორედ ამის ერთ-ერთი გამოვლინება არის და ახალი მერი, რომელიც მოვა. Ну, ის ფაქტორები, რაც ჩამოთვალე, გენერალური გეგმა, ასევე ისტორიული ზონის დამტკიცება და ну, რაღაც რამდენიმე აუცილებელი დოკუმენტი, რომელიც ყველა ისტორიულ და თავმოყარე ქალაქს უნდა ქონდეს, როგორც ადამიანის პასპორტი, ბუნებრივია ეს პრობლემები რჩება და ну, რავი, ну, მოიტყუებს თავს, რომ ამ კანონების გარეშე უფრო ადვილი არის ნგრევა და ფულის კეთება და ამგრეულ წყალში თევზის დაჭერა. ჩვენ მივედით უკვე ამ პრობლემამდე და კიდევ უფრო ღრმა კრიზისში შევალთ და მე ახალ მერიც ალბათ იგივე გაყვალული გზით ივლის. მე ეჭვი მაქვს, რომ კომახიძის გზას არა თუ გააგრძელებს, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მეტი ვნებით გააგრძელებს ნგრევას და შეუსამამო ნაგებობების აშენებას. შოთა, თქვენ ერთგვარად აღნიშნეთ გარკვეული პრობლემები და გამოწვევები, რაც დგას ახლა ბათუმის წინაშე და საინტერესოა ასევე ბოლოს მოვისმინოთ, თუ რა რჩევებს, თუ რა გზავნილებს გაუგზავნიდით არჩილ ჩიქოვანს, რა იქნებოდა თქვენი სათქმელი ბოლოს? პირველ რიგში მე იმას ვეთქვი, რომ გაითვალისწინოს ამ ქალაქის მოსახლეობის აზრი. ჩვენ იმას მივეჩვიეთ, რომ ჩვენი აზრი არავის არ აინტერესებს. მე იმასაც მივეჩვი და დარწმუნებული ვარ, რომ არც ბატონ არჩილს არ აინტერესებს ჩემი აზრი, მაგრამ კანონი უნდა დაიცვას პირველ რიგში, რისი აბსოლუტური უგულებელყოფის პირობებში ახლა ვართ და
პასუხისგებელი იყოს ამ ადამიანების წინაშე, ვინც აი ამ ქალაქში ცხოვრობს, და არა იმ რამდენიმე ადამიანის წინაშე, ვინც დღეს ამ სკამზე დანიშნა, იმიტომ რომ ამ სკამზე დასვა, იმიტომ რომ გუშინ ის ადამიანები ლაშა კომახიძეს უკრავდნენ წარსს და უკოცნიდნენ ფეხსაცმელებს, დღეს ჩიქოვანს დაუკოცნიან და ხვალ ხუთი ზაქარიაძეს. შოთა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. შოთა გუჯაბიძე საზოგადოება ბათუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო. ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით ლაშა კომახიძის საკითხზე, ვსაუბრობთ ესე კულტურული მემკვიდრეობის საკითხზე, თუ რა ბედი ელის ჩვენს ქალაქს მომავალში და უკვე ახალარჩეული მერი მერს რა ბარიერები და თქვათ რა გამოწვევები დახვდება. ივანე, ჩვენ თემა უნდა გავაგრძელოთ ასევე ჩვენს შემდეგ სტუმრებთან ერთად. ნაზიბროლა რეხვიაშვილი, ჟურნალისტი და ნათია აფხაზავა, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ აქეთკენ და შემოგვერთებიან ჩვენი სტუმრები, მოგზანდით საღამოშიდობისა. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ვსაუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, ვსაუბრობთ თვითმართველობაზე, ვსაუბრობთ თვითმართველობის ქალაქის პირველ პირზე, რომელიც ძალიან დიდი პასუხისმგებლობით არის აღჭურვილი. მე მერზე მაქვს საუბარი, თუმცა ჩვენ მივიღეთ ის ვითარება, რომ ქალაქის ხალხის მიერ არჩეული, პირდაპირ არჩეული ადამიანი უკვე დღეს არ არის თანამდებობაზე, მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ წასულიყო და ფაქტობრივად ერთი წლის განმავლობაში ერთგვარად დანიშნული მერი ეყოლება ქალაქს. პირველ რიგში თქვენ გვინდა აუცილებლად კითხოთ, როგორ შეაფასებდით აი იმ კომენტარს, რაც უკვე ჩვენთან ერთად იხილეთ ლაშა კომახიძის და ამ გვარი ქმედება, ზოგადად რისი ვთქვათ დასკვნების გამოტანის საშუალებას გვაძლევს. ნათია, თქვენ გადავიწყოთ. მადლობა. მართლაც ეს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს ჩვენი ქალაქისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის. იმიტომ რომ თვითმართველობა, რომელიც არის ყველაზე ისე რომ ვთქვათ ახლოს მყოფი ხელისუფლება მოსახლეობასთან, რომელიც ყველაზე მეტად ანგარიშვალდებული ადგილობრივ მოსახლეობასთან, ასევე ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება და ასე შემდეგ, რაღაც წლების განმავლობაში თუ გვინდ ვიზრდებოდით ამ ცოტათ მოგვიანებით, შეიძლება ვიზრდებოდით, რომ სწორედ თვითმართველობა ეს არის ჩვენი უფლება. სამწუხაროდ უკვე ხშირია ეს ფაქტი, რომ რაღაც ყველაფერი ეს არის რაღაც დაწერილი. პრაქტიკაში ფაქტიურად ხვდებით სხვადასხვა მაგალითებს, არა მარტო თქვა ბათუმის შემთხვევაში, ბოლო წლის განმავლობაში და თუ გვინდ პერიოდში იყო, რომ ძირითადად გამოდის, რომ ცენტრალური ხელისუფლება და ზოგადად ხელისუფლება განკარგავს ყველაფერს და ეს ცენტრალიზირებული მართველობა, რომელიც დამღუპელი არის ქვეყნისთვის, ისევ გრძელდება. არა და იგივე ხელისუფლების მონაცვლებს, რომ დაუბრუნდათ 2012 წლის ყველაზე დიდი გამოწვევა იყო სწორედ თვითმართველობა, ის რეფორმა, რომელიც დაიწყო თვითმართველობის და ყველაზე პრინციპული საკითხი, რომელიც ამ ხელისუფლებას ჰქონდა და შეიტანა თვითმართველობის რეფორმაში, ეს იყო არჩევითობა მერის, ეს იყო როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, მოსახლეობის, საერთაშორისო ორგანიზაციების, ესე რომ მხარდამჭერების მოთხოვნა, რომ აუცილებელი რა თვითმართველობის დონეზე ჩვენ გქონდეს ძლიერი თვითმართველობა და არა მარტო საკრებულო იყოს არჩევითი, არამედ იყოს არჩეული მერი. და ამას რაღაც ბოლომდე იბრძოდა მოსახლეობას და თუ გინდ ორგანიზაციების, თუ გინდ ხელისუფლებას, რომ ეს იყო ჩვენი პრინციპული საკითხი. მაგრამ სამწუხაროდ ესეთი გადაწყვეტილებები პირდაპირ არ ტყამს ესეთ ინსტიტუციებს. და კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ დღესდღეობით ჩვენს სამწუხაროდ ვინც არის ხელისუფლებაში, მათთვის მნიშვნელოვანია ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნება, ვიდრე სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილების მიღება იმის, რომ უნდა გავაძლიეროთ ეს თვითმართველობა, რომელიც და არა ის, რომ ყოველდღიურად ვასუსტებთ მის უფლებამოსილებას. ეს ნაბიჯი არის პირდაპირ დარტყმა იმ დეცენტრალიზაციის რეფორმისა, რომელიც წლების განმავლობაში ითხოვს ადგილობრივი მოსახლეობა და ამორჩეული, და მეორეს პირდაპირ იმის დეკლარირება, რომ ხელისუფლებას ყველა გზას ეცდება, თუ გინდ სახელმწიფო ინსტიტუციების ხარჯზე, დემოკრატიულები ღირებულების ხარჯზე შეინარჩუნოს ხელისუფლება, მოახდინოს მისი ძალაუფლების გაძლიერება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად, კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ეს დარტყმები ჩვენ გვასუსტებს, უნდა გავძლიერდეთ, რომ სწორედ ესე დარტყმები არ უნდა შევარჩინოთ ხელისუფლებას და მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყოველწლიურად გვეუბნებიან, რომ სმართლია ჩვენ მივიდივართ არჩევნებზე და ეს არჩევნები თქვენი ხმა არ არის მნიშვნელოვანი და აგერ უცებ გადადგა ლაშა კომახიძე, გადადგა ქუთაისის მერი, გადადგა შემდგომ მოადგილეები. ხო, აბსოლუტურად ისე, რომ ის ამორჩეულებთან კი არ აგებენ პასუხს, აგებენ პარტიის წინაშე, ცენტრალური ხელისუფლების წინაშე და ესე არ შეიძლება რომ გაგრძელდეს. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ამან უფრო გაგვაძლიეროს და შემდგომი გზების, როცა წავალთ არჩევნებს თუ სხვა
ესე რა თქვა, მოხდება სხვა კუთხით რაღაც რეფორმების გადახედვა, ჩვენ უნდა ვიყოთ ამ დაუპირისპირდეთ ამ ყველაფერს. ნაცნობრივად ასევე თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოსვლას, ასევე იმ განცხადებას, როგორც მიმართა ლაშა კომახიძემ საზოგადოებას და შეგვიძლია აქვე გავიხსენოთ გასული წლები 2017 წელს გახდა ლაშა კომახიძე ბათუმის მერი, რა იყო ყველაზე მეტად ასე ვთქვათ თქვენთვის დასამახსოვრებელი გადაწყვეტილება ან გადაუწყვეტელობა ამ გასული წლების განმავლობაში? დიახ, მოგესალმებით. დღეს დავესწარი ბრიფინგს, როცა გააკეთა ლაშა კომახიძემ განცხადება თავის გადადგომის შესახებ და თქვა ძალიან ესეთი ორაზროვანი ფრაზა, რომ მე ეს გადაწყვეტილება მივიღე ქალაქისა და საზოგადოების საკეთილდღეოდ. ანუ ჩავეკითხეთ და არაფრით არ გაქვცა პასუხი უფრო კონკრეტულად, რომ რას გულისხმობდა ამაში და მე რა ჩამოთვალა პროექტები, რომ ეს უნდა გაგრძელდეს, თქვა ის წყალანირებისა და კანალიზაციის საკანალიზაციო პროექტი, რომელიც ამდენი წელია მიმდინარეობს და ისეა ერთმანეთში გადახლართული თავს და ბოლოს ვერავინ ვერ გაიგებს, უთო მეც ვიმუშავე მაგაზე და ვიცი რამდენი თვე მაგას ვცდილობდი, რომ გამერკვია. სხვათა შორის ლაშა ტუღუშიც პერიოდში ხდებოდა ეს, კიდე ვერმაკოვის და წინა ხელისუფლების პერიოდში. და ახსენა იქ იაფის სახლი, ახსენა თქვათ რაღაც პროექტები, რომლებიც წარმატებით რომ განხორციელდეს, ამიტომ მივდივარ. ანუ რას ნიშნავს ვკითხეთ ეს, რომ თქვენს პირობებში ვერ ხორციელდება ეს პროექტები? ანუ თუ ასია, ეს არის თვითაღიარება, რომ ის იყოს სუსტი მერი და მას არ ქონდა ან ბერკეტი, ან ნება, რომ ეს პროექტები ბოლომდე მიეყვანა. თუ ასე არ არის, ესე იგი, მაშინ გამოდის, რომ ზემოდან, აი ძალიან კარგად ისაუბრა სტუმარმა ამის შესახებ ნათიამ, რომ ეს ყველაფერი მოდის მაშინ ცენტრალიზებულად და საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს არჩევითი თვითმმართველობა. ეს არის ყველაფერი კვაზი დემოკრატია, შეგვიძლია ასე უწოდოთ ამას, იმიტომ რომ დღიდან საარჩევნო კამპანიისა, როდესაც უმრავლესობა წარადგენს თავის კანდიდატს, იწყება ბრძოლა იმისთვის, რომ ეს კანდიდატი აუცილებლად გახდეს ქალაქის მერი ან მოხდეს იმ არჩევით ორგანოში, სადაც რისი არჩევნები სტარტდება. და იხარჯება არამარტო ის რესურსი, რომელიც გათვალისწინებულია ბიუჯეტით, სახელმწიფო ბიუჯეტით საარჩევნო პროცესებისთვის, არამედ მთელი ინსტიტუციები და მთელი სახელმწიფო მანქანა ერთვება და ყველა სხვა რესურსი, ასევე მატერიალური მათ შორის და ესეც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიემართება იმისთვის, რომ ეს ადამიანი აუცილებლად გავიდეს და გახდეს ქალაქის მერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. და რატომ ხდება ეს? ანუ ეს ხდება იმიტომ, რომ შემდეგ ვინც დახარჯა, ვინც ჩართო, ვინც ყველაფერი გააკეთა, ყველა დაშვებული თუ აკრძალული ხერხი გამოიყენა ამისთვის, იმან უნდა მართოს მერე ის მარიონეტივით და თქვა, თუ ასე არ იყო და ლაშა კომახიძეს ქონდა იმის საშუალება, რომ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები მიიღო, ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მას შეეძლო გამოსულიყო და თავის დროზე, როდესაც დაიწყო ამაზე ჭორის დონეზე საუბარი, რომ კულუარულად რომ ლაშა კომახიძე თანამდებობას დატოვებდა, მაშინ ეთქვა. მაგრამ მან ვერ გააკეთა ეს, იმიტომ რომ ის პერიოდი გამოიყენა მან იმისთვის, რომ ჯერ ერთი ევაჭრა, რომ სადღაც ისე არ დარჩენილიყო და ნუ ვიცით რამდენიმე ვერსია განიხილება, ან 15 ივლისამდე არ გადამდგარიყო. იმიტომ რომ ამის შემდეგ თარიღი არის ძალიან მნიშვნელოვანი იყო არჩევნები და ეს ახლა ამდენი ხნის განმავლობაში სანამ 2021-ში ახალი თვითმმართველობის არჩევნები იქნება, ლაშა კომახიძის ნაცვლად დანიშნული მერი, ანუ შემსრულებელი ხქია, მაგრამ პრინციპში ის განახორციელებს ხო იმ ფუნქცია მოვალეობებს, იმან უნდა მართოს ქალაქი და თურმე ამდენი ადამიანი, რომელიც მიდის არჩევნებზე და გამოხატავს თავის მოქალაქეობრივ ვალდებულებას და აკეთებს არჩევანს და როგორ ხდება ის კიდე სხვა თემაა და წინა პასუხშიც ანუ ამაზე ვსაუბრობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო მივდივართ, ვაკეთებთ არჩევანს და მე რაღაც მოვა ვიღაც უბრძანებს, დააწერინებს განცხადებას და გადადგება და მე ამას მოყვება ვიღაც დანიშნულება უნდა მართოს და თან ვი? ანუ თურმე ჩიქოვანმა უკეთ იცის როგორ განახორციელოს პროექტები ადამიანმა, რომლის საგზაო სტრუქტურაში მუშაობის დროს დეპარტამენტში უამრავი კანონდარღვევა, უამრავი უარყოფითი და ნეგატიური შეფასება გააკეთა სახელმწიფო აუდიტის ანგარიშმა. მან საკეთს ჩავცოთ და დავსვათ შემდეგი კითხვა. ჩვენ ბოლო პერიოდში ვიყავთ ესეთ სიტუაციას, აი ნათიამაც ისაუბრა იმის შესახებ, რომ ფაქტობრივად ჩვენ
ხედავთ ისეთ ვითარებას, როცა თვითმართველობის პირველი ადამიანებზე მაგ არჩეული ადამიანები ტოვებენ თანამდებობას. ეგ პირველი არ არის, ხო? ჩვენ შეიძლება გავხსნათ ქუთაისის მაგალითი, მარნეულის მაგალითი, ჭიათურის მაგალითი, ხულოს მაგალითი, ძალიან შორსაც როარ წავიდეთ, როდესაც ესე ერთ დღეს გადაწყვეტენ და მოკლედ მერები ტოვებენ. აი რა შეიძლება და ჩვენ შეგვიძლია თქვენ დაიწყოთ ჩიქომაძე საუბარი და თუ გაგვახსნათ თუნდაც ხულოს შემთხვევაში ამ პოზიციაზე თქვენ როგორც თქვით, მოდენ ესეთი ადამიანები, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტროში გარკვეული მაღალჩინოსნები, რომლებიც გარკვეულ პერიოდში მუშაობდნენ და ეს პერიოდი ახლა ამ პერიოდში უკვე წინასაარჩევნო პერიოდია, შეიძლება თუ არა ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ ხდება მობილიზება, დარაზვა და მომზადება იმისთვის, რომ უკვე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, ნუ მასობრივად არაერთ კლავით ორგანიზაციას დაუწერია იმისთვის, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება კვლავ პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში. აი ამ კუთხით თუ შეიძლება რომ წავდეთ ამ კონტექსტში და ვივარაუდოთ, რომ სწორედ მსგავსი ნაბიჯები უწყობს ხელს იმას, რომ აღნიშნული რეგიონული რესურსი უფრო დიდი მიზნებისთვის გამოიყენოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ. კი, თავისთავად ეს გზავნილი, ეს გადაწყვეტილება არ იმისკენ მიმართული, რომ არჩევნებისთვის ემზადებიან როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე რეგიონულურ დონეზე და მაქსიმალურად ცდილობენ როგორც ადმინისტრაციული, ასე ყველა რესურსების მობილიზებას, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ამ შემთხვევაში ძალიან კრიზისული სიტუაცია, კრიზისული კერები არის ყველა ქალაქში თუ მუნიციპალიტეტში და ვერ გაუმკლავდებიან ამ პროცესებს, თუ არ მოხდება როგორც ეს რა თქმა უნდა ძალოვანი სტრუქტურების თუ სხვა ძალების მობილიზების გარეშე. და ამავე დროს საგულისხმოა ისიც, რომ აი რეგიონალური ხელისუფლების ჭრილში ამ შემთხვევაში ისიც ფაქტი არის, რომ ვლაშა კომოციხიძე ვერ გახდა რიჟვაძის გუნდის წევრი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ეცადნენ დამეგობრებას, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მაინც ვერ გახდა გუნდის წევრი და მე ფიქრობ, რომ ეს არის პირდაპირ და მით უმეტეს არჩილის დანიშნვა ამ შემთხვევაში მოვალეობის შემსრულებლად, ეს პირდაპირ გზავნილი იმისო, რიჟვაძე თავის გუნდს ამზადებს ამ ესე რომ ქალაქისთვის, რეგიონისთვის და ამ შემთხვევაში ეს იყო რეგიონული ხელისუფლების გზავნილი, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლების მიერ იქნა შესრულებული. და ძალიან სამწუხარო არის, რომ ამ შემთხვევაში არც საკრებულოს მხრიდან, არც მართველი პარტიის მხრიდან, არც რეგიონიდან, არც თვითმმართველობიდან, არც ცენტრალური ხელისუფლებიდან საერთოდ ყოველ შემთხვევაში ამ წუთამდე მე არ გამიგია არანაირი კომენტარი ან ეს რა ვთქვათ საუბარი ამ მომჩეულთან ტელევიზიით თუ სხვა მხრივ, რომ ეს გადაწყვეტება თუ დაუშვათ, ეს 100%-ით ვიცით, რომ ეს არ არის ლაშა კომახიძის გადაწყვეტილება, ეს არის გადაწყვეტილება ხელისუფლების, რომ ეს დაელაპარაკოს ამ მომჩეულს, გააკეთოს კომენტარებს, რომ როგორ შეაფასებდა ამ გადაწყვეტილებას, როგორ აფასებს ამ გადაწყვეტილებას ცენტრალური ხელისუფლება, როგორ აფასებს რეგიონული ხელისუფლება, იმიტომ რომ არჩევნები ხო თვითონაც განაცხადა, ხო 56%-ით იქნა არჩეული პირველივე ტურში. ეს ხო არ არის? ესეც პასუხი შეიძლება იყოს ასე. თქვენ ამბობდით, რომ 2012 წლიდან პასუხი იმაზე, რომ ერთ-ერთი თავი დაპირება იყო თვითმართველობის გაძლიერება, ის რომ თვითმართველი ერთეული იქნებოდა პასუხისგებელი მის ტერიტორიაში გადაწყვეტილებაში ძალიან ღია და გამჭვირვალე და ყოველ შემთხვევაში არანაირზე წელს არ დაექვემდებარება. თუმცა რეალურად გასული წლების მაგალითი შენ აღნიშნე, ასევე ივანე, გასული წლების განმავლობაში, ასევე მიმდინარე წლების განმავლობაში სხვადასხვა ქალაქში უეცრად თუ მოსაოდნელად მერი იცვლის, მიდის ასე ვთქვათ პოზიციას ტოვებს. საინტერესოა გასაგები არცის ხრო რა გეგმები აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას, რას ფიქრობს რეგიონის მართველები, მაგრამ მეორე და ძალიან მნიშვნელოვანია ის პასუხისმგებლობა და ანგარიშვალდებულება, რაც მოსახლეობის თვის აქვთ, დაპირებები, რაც მოსახლეობა ელოდება გარკვეული პროექტების განხორციელებას, დაწყებას თუ დასრულებას. ერთ-ერთი ასეთი პროექტის შესახებ თქვენც აღნიშნეთ, რაც ლაშა კომახიძის წინამორბედი მართველების პერიოდში დაიწყო, თუმცა ახლაც გრძელდება, ზოგი პროექტის ბედი გაურკვეველია, ზოგი პერიოდი ახლა არის, ასე ვთქვათ, მუშაობის პროცესში. ერთ-ერთი ასეთი არის იაფი სახლის პროექტი, რომელსაც ძალიან ბევრი მოსახლე ელოდება. როგორ შეიძლება შევაფასოთ, რა ბედი ელოდება ამ პროექტებს და რა პასუხი შეიძლება ქონდეთ მოსახლეობის მიმართ? მისამართით. ჯერერთი ძალიან დიდი პრობლემაა ის, რომ არანაირი პასუხი არ აქვს მოსახლეობის მიმართ და ორაზროვანი ფრაზები შემოიფარგლებიან და რაღაც ზედაპირულ განცხადებებს აკეთებენ და მათ შორის ძალიან საინტერესოა მართლაც აი საკრებულო, რომელიც მაკონტროლებელი ორგანოა აღმასრულებელი ხელისუფლების, დუმს არ მოსთხოვა არანაირი ანგარიში, რომ გაეკეთებინა თქვა განცხადება, ეთქვა, ჩაებარებინა ანგარიში და ისე დაეტოვებინა
თუ რაღაც გამოუვანი მდგომარეობა იყო თქვა მისი შემდგომი მოვალეობის შემსრულებლისთვის და როცა ეს არ კეთდება და აი წინა ხელისუფლების შემდეგ უკვე აი ახლა დღევანდელი უმრავლესობის პერიოდში როდესაც ერთი მერი დაკავებულია ამ მერის მიერ გაკეთებულ თუ გაფუჭებულ საქმეებზე მომდევნო აღარ იღებს პასუხისგებლობას. ამის მიერ დაწყებულ და დაუსრულებელ პროექტებზე ან გაკეთებულზე და გაფუჭებულზე შემდგომი იტყვის, რომ ჩემ დროს არ იყო, იმიტომ მე ჩემი პრაქტიკიდან გეუბნებით, როდესაც მე ვითხოვ რაღაცებზე პასუხს, ისინი მეუბნებიან, მე რა ვიცი, მე ამ მაგ დროს არ ყოფილვარ, ჩემ დროს არ დაწყებულა. ასეთი არაერთი შემთხვევა ყოფილა. ეს უკვე რას ნიშნავს, იცით, რომ აი მართლაც ისინი როგორც გუნდი ვერ შედგნენ, ისინი როდესაც გუნდი არსებობს, ის იღებს გუნდურ პასუხისგებლობას, ხო, რაღაცებზე, რაც კეთდება ან რაც არ კეთდება, ხო? და ესენი არ არიან გუნდი, ესენი არიან შემთხვევით ფულით, რაღაც გავლენებით მოსული, ან საარჩევნო სიაში, ან თქვათ მაჟორიტარ კანდიდატებად, ან მერის თანამდებობაზე კანდიდატებად და როცა ასე მოდიან ესენი და როცა ისინი იმ წუთას ხვდებიან გუნდში, ბუნებრივია ისინი გუნდის წევრები აღარ არიან. რატო? თუ კი ჩვენ ვიტყვით მაგალითად, რომ კვირიკაშვილის კადრი იყო ძირითადად ეს ხალხი და ამიტომ ატოვებინებენ თანამდებობას, იმიტომ რომ ახლა ამათი კადრი აღარ არის. ეს რას ნიშნავს, რომ ისინი ერთი გუნდის წევრები არ არიან, ხო? ვისი კადრიც იყო თუნდაც. ხოსია. ანუ აი ეს პროექტები, რომლებიც დაიწყო და იაფის ახლი, თუნდაც რომელსაც ასეთი უბედური ბედი ერგო, იმიტომ რომ ჯერ ის ფული დაიკარგა და გაქრა, რომელიც ავანსად იყო გადახდილი და რომელზეც პასუხს აგებს. მერე ამას მოჰყვა ის, რომ დიდხანს კრიტერიუმები არ იყო განსაზღვრული და ვის ვინ უნდა შეცვალა და აი ჯერ კი ბატონო, ისეთ სიტუაციაში, რომ ადამიანებმა განცხადებებიც ვერ შეიტანეს, მე მახსოვს რამდენიმე თვის წინ მაგალითად ადამიანები ვერ ერკვეოდნენ, აბა ვის მაშინ თუ არც თქვა სოციალურად დაუცველს არ შეუძლია. 2 მილიონზე მეტი იყო გამოყოფილი ამ პროექტში, თუმცა მოსახლეობას კითხვები ჰქონდა, როგორ შეიძლება მონაწილეობის მიღვა, თავად კომისიის დაკომპლექტების საკითხიც იყო. კი, ძალიან ბევრი პრობლემა იყო. შემდეგ ახლა ეს პროცესები როგორ გაგრძელდება კიდე და რა თქვა შედეგამდე მივალთ, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მხოლოდ ის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი გამოიყრება, ისეთი რაც სწრაფად შეიძლება გაკეთდეს უცებ, იმიტომ რომ ხო იყოს ძალიან ასეთი თვალსაჩინო და ადამიანებმა დაინახონ რომ რაღაც გაკეთდა და ამით თქვა რაღაც გარკვეული ზემოქმედება მოახდინოს გადაწყვეტილებაზე, ელექტორატის გადაწყვეტილებაზე. თუმცა მე არა მაქვს ასეთი ცუდი დამოკიდებულება ამომრჩევლების მიმართ, მე ვფიქრობ რომ საკმაოდ გამოცდილები ვართ უკვე და საკმაოდ გავიზარდეთ, ბუნებრივია, მაგრამ თუ კიდევ ვინმე არსებობს და ამბობს რომ ვაშაკო მახიძის გადაწყვეტილება იყო სწორი გადაწყვეტილება და ეს მან ქალაქის საკეთილდღეოდ გააკეთა, მე ვფიქრობ, რომ მას ნამდვილად მოუწევს, რომ უკეთ გაიაზროს, ვთქვათ, არა მარტო ლაშა კომახიძის, არამედ მისი წინამორბედის, მერე ლაშას და მერე შემდგომის, აი რაც ხდება ამ პერიოდში. კითხვა, ნათია, მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენ საუბრობთ, ვისაუბრეთ პოლიტიკაზე, ვისაუბრეთ ცენტრალურ ხელისუფლებაზე, თუმცა მნიშვნელოვანი საკითხი არის ადამიანი, ხო? ხალხი მოქალაქე, რომელიც ბათუმში ცხოვრობს და ამ შემთხვევაში როგორ იღებს მოქალაქე, მათ შორის ჩვენ როგორ ვიღებთ მონაწილეობას ჩვენი ქალაქის მართვაში, ბიუჯეტის დაგეგმვაში? მე მონაწილეობით ბიუჯეტზეც მოგვსაუბრობ და ძალიან ბევრი ისეთ კარგ პრაქტიკაზე, რომელიც ჩვენ მაქსიმალურად ჩართულობას გულისხმობს, თუ ჩვენ თავად წვეთ ქალაქში, ვთქვათ, ქალაქის ბედი როგორ უნდა გამითარდეს, თუნდაც თუ დავკონკრეტებით კონკრეტულ უბანში რა ტიპის პროექტები გვსურს, რა საჭიროებები გვაქვს. აი ამ კუთხით მოსახლეობის აზრს რამდენად ითვალისწინებდა მერი და ზოგადად პრაქტიკაში მერები რამდენად ითვალისწინებდა ხალხის ამ მიმართულებით? რეალურად ჩვენ ხედავთ, როდესაც ზემოდან ხორცელდება რაღაც პროექტები, თუ ამის იდეები ქვემოდან მოდის და უკვე ხალხის ესე ვთქვათ ზეგავლენით ამ ყველაფერს უკვე აქვს ხელული შედეგი. კი, მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია შოთას ჩართვის დროს რითი დაამახსოვრდება ვთქვათ ლაშა კომენდეს ან პოზიტიურ გადაწყვეტილების კუთხით იყო იგივე 11 მეტრიანი შეზღუდვა ძველ ბათუმში და აი მეც რო ფიქრობდი რა იყო პოზიტიური და ნეგატიური, ანუ ესე რო ვალაგებდი, ანუ ჩვენთვის და იგივე ორგანიზაციები რომლებიც და მოცხოვრებლები რომლებიც მუშაობენ აქ მუშაობენ ამ მიმართულებით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ეს რო გამოწვევა იყო სწორედ ეს მონაწილეობითი ინსტრუმენტების მექანიზმების გაძლიერება. ამ
შემთხვევაში ესეც საინტერესოა რომ შარშან 2019 წელს ბათუმის მუნიციპალ არაერთი ეს რა თქვა სერტიფიკატი ჯილდო აიღო მონაწილეობით ინსტრუმენტების გაძლიერების კუთხე და მარტ შორის იყო თქვა ჩენი იდეა ბათუმი ასევე არაერთი ინოვაციური საკითხები დაიგეგმა ხო ელექტრონულად ვიზიტის დაჯავშნა უბნების შეხვედრების გაკეთება ანუ ძალიან ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ამ შემთხვევაში მაგრამ სწორედ შემდეგ ესეთი გადაწყვეტილებები უცებ რაღაც ძალიან აუფასურებს თითქოს ამ ყველაფერს და რომ სასწორზე დებ, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, რომ მერი რომელიც არჩეული არის, რომელიც ბოლომდე მიყვება, ანგარიშვალდებულია ბოლომდე მოსახლეობასთან თუ ეს ნაბიჯები, რომელიც თქვა შენდებოდა მუნიციპალიტეტის, შენდებოდა ბათუმის თქვა საკრებულოს თუ მერის ეს მონაწილეობით ინსტრუმენტები, ამ შემთხვევაში ძალიან ეს რა თქმა უნდა ბევრი კითხვები ჩნდება. თუმცა ძალიან ბევრი გამოწვევები იგივე შენი იდეა ბათუმს ელექტრონული პლატფორმების დანერგვა იგივე 11 მარტიანის შეზღუდვა ძალიან ბევრი საკითხები ეს როდა წინწაწეული იყო წინ წავიდე თუმცა აი რივიერას გერგესთან მიმართებაში იგივე ეს მონაწილეობითი გზები ჩვენ არაერთი საჯარო განხილვა გამართეთ არაერთი დასაბუთებული ეს როდა დასკვნები წარუდგინეთ რატო არ უნდა დამტკიცდეს გერგე გვაქვს ესეთი გადაწყვეტილება ეს არის პროცესი რომელიც აუცილებლად უნდა შევაფასოთ თავისი ადგილი მივანიჭოთ და შემდგომში ვინც მოვა ეს იგი დროებით მოვალეობის შემსრულებას შეიძლება მან არა იყოს პასუხისგებლობა გარკვეულ საშას ნაბიჯებზე მაგრამ აუცილებელი არის რომ ეს უფლებო ანუ მემკვიდრეობითი უფლებამოსილება უნდა გააგრძელოს ის პოზიტიური გადაწყვეტილება რომელიც იყო და რაც გამოწვევა იყო ამ კუთხით ჩვენ უნდა მოახდინოთ ზეწოლა და გავაგრძელოთ ამისთვის ბრძოლა ძალიან მნიშვნელოვანია გამოწვევა რივერასან მიმართებაში მეკუთვნებით დღეს და ეს გადაწყვეტილება იგივე იაფის სახლთან დაკავშირებით დღეს ჩვენ გვაქვს რომ წინამერი არის სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში აღნიშნული კუთხით მიცემული ეს პროცესი თქვა დაიძრა წინ და გვაქვს თქვა რომ იმედი რომ ეს იაფის სახლი როგორღაც დასრულდება იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი არის ქალაქისთვის და მეორე მხრივ გვაქვს რივიერას გერგე ისტორიული უბნის ისტორიული საყნენი გეგმის დამტკიცების საკითხი გაჩერებული და ამოღებული დაჩეხილი ისტორიული უბანი და გვაქვს რივიერას გადაწყვეტილება რომელიც სასამართლოში გრძელდება და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ისევ იმისთვის რომ ეს პროექტი გადარჩეს. ამიტომ ეს არის პროცესი და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ იგივე ეს გადადგომის საკითხი კიდევ ერთხელ მიანიშნებს რომ ეს ქალაქი ეს ქვეყანა ჩვენი არის. ეს ადამიანები დროებით არიან აქ მოსულები და როგორც ხედავთ ინსტიტუციები ისადმი არა აქვთ არანაირი პატივისცემა როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას ასევე რეგიონალურს და ასევე თვითმმართველობას ამიტომ ჩვენ უნდა დავირაზმოთ და ჩვენ უნდა მოვახდინოთ მათზე ძალიან დიდი ზეგავლენა თუ გინდა არჩევნების გზით რომ მათ ვაჩვენოთ ჩვენი პასუხი რომ ესე არ შეიძლება ქვეყნის მართვის გაგრძელება ძალიან ბევრი თემაა ძალიან ბევრი პროექტია რაც მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თუმცა ერთგვარად შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ უკვე ისევ და ისევ რომ ვისაუბროთ იმის შესახებ ხებ რა გვაჩვენა ამ პროცესმა რაც გასული დღეების განმავლობაში ვერსიად და შესაძლო ამბად გავრცელდა თუმცა დღეს უკვე ფაქტის წინაშე დავდექით თქვენ უშუალოდ რა მოლოდინები გაქვთ როგორ შეიძლება პროცესები განვითარდეს და ისევ თქვენც რა მოლოდინები რა სურვილები და მესიჯები გექნებათ ირაკლი ჩიქოვანთან ყველაზე მეტად რას პროექტ არჩილ ჩიქოვანთან ყველაზე მეტად რა გამოწვევებზე თუ პრობლემებზე სასურველია გამაღლოს ყურადღება. იცით რა, არანაირი რეკომენდაცია და სურვილი ჩიქოვანთან მე არ მექნება, იმიტომ რომ ჩიქოვანი არ არის ჩემი არჩეული მერი და მე ვთვლი რომ არც არასდროს გაითვალისწინებს იმას, იმიტომ რომ არ გაითვალისწინა ეს რეკომენდაციები და სურვილები მერმა რომელიც ავირჩიეთ, ხო ასეა. ამიტომ მე მაქვს სურვილი თვითონ სახელმწიფო ხელისუფლების მიმართ, რომელსაც აქვს ამის ბერკეტი, რომ ძალიან სერიოზულად მიუდგეს დეცენტრალიზაციის საკითხს, ძალიან სერიოზულად მიუდგეს თვითმმართველობების საკითხს, იმიტომ თვითმმართველობების არჩევნები სწორედ ამიტომ იყო საჭირო, რომ ადგილზე ადგილობრივი მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საჭიროებები და პრობლემები ყოფილიყო უფრო ახლოს თქვა იმ არჩეულ ხელისუფლებასთან და უფრო მეტად გათვალისწინებული, ხო? როდესაც ჩვენ ამ პროექტებზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება ავთქვათ, რომ საჯარო სივრცეები აღარ დატოეს. აი ახლახანს იყო სულ ცოტა ხნის წინ და ძალიან მოკლედ ვიტყვი ის, რომ სკოლასა და ბაღებში ბავშვების დარეგისტრირება კვლავ გახდა პრობლემატური. და ის, რომ გვეუბნებიან, რომ სადღაც გარეუბნებში რჩება თავისუფალი ადგილები, ეს არ არის მისაღები და
საერთაშორისო კონვენციებითაც არის აუცილებელი, რომ ხელმისაწვდომ ადგილზე არსებობდეს ეს სივრცეები, სადაც მშობელმა ბავშვი უნდა მიიყვანოს. და რატომღაც ქალაქის ამ უბნებში ეს ადგილები არ დარჩა? რატომ არ დარჩა? იმიტომ რომ ყველამ შენებლობა წაიღო, კი ბატონო, იმ სამშენებლო კომპანიებმა, რომლებიც გაიცა ძალიან ბევრ ნებართვა და 2012-დან 19 წლის ჩათვლით ჩვენ ფაქტ-ჩეკმა დავთვალეთ ეს რამდენი ობიექტი შევიდა ექსპლუატაციაში და აქედან 4% იყო მხოლოდ საზოგადოებრივი მოხმარების ობიექტი. ანუ დანარჩენი არის უყველაზე მეტი საცხოვრებელი კორპუსი და ნუ რაღაც კომერციული ფართები. ანუ კი ბატონო, ეს არის პრობლემა, ამას გაითვალისწინებს თქვენი აზრით არჩილჩიქოვანი, მე რო უთხრა მას, გაითვალისწინებს იმას, რომ მოსახლეობას ძალიან ხშირად უნდა შეხვდნენ და იყვლიონ მათი პრობლემები და კაბინეტებში სანამ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომელი პროგრამები განახორციელონ და ბიუჯეტის ფული რაში დახარჯონ, მანამდე უნდა იცოდნენ ეს შედეგს მოიტანს. ის შედეგი იქნება იმ ბიუჯეტისგან გახარჯული ხარჯის ადეკვატური თუ არ იქნება. იმიტომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი პროექტი, ვიცით რომ რაღაც ინფრასტრუქტურული ღონისძიებები განხორციელდა, მაგრამ ის შედეგი და იმის ადეკვატური შედეგი, რაც გახარჯულია ბიუჯეტიდან, არ დადგა და ნუ ასეთი არაერთი ინფრასტრუქტურული ღონისძიების შესახებ გვაქვს მოკლეული ფაქტჩეკს, მაგრამ ძალიან ვრცელი თემაა და უბრალოდ ახლა და ნათია თქვენც რომ ერთგვარ შეჯამება გააკეთოთ და მნიშვნელოვანია თვითონ საზოგადოება რას ხედავს ამ ყველაფრით და სამომავლოდ არჩევნებში რა პასუხი უნდა გაეცეს მსგავს ქმედებებს, როგორი სად უნდა გამოჩნდეს აქ მოქალაქეების სიძლიერე ამ შემთხვევაში. და ძალიან რთული არის ახლა, როდესაც რაღაც ხედავ, რომ ეს ღირებულებები, თქვათ არჩევნები, თვითმართველობა, რაღაც ხედავ, რომ ხელისუფლებას არა აქვს ისეთი დამოკიდებულება, რომელიც ჯანსაღი არის და რომელსაც ითხოს საზოგადოება. იგივე თქვენს ინტერვიუებშიც ბევრგან გამოჩნდა, რომ ხარ იყო ეს ზემოდან ზეწოლა, ანუ ხალხი ბრძენია ესე რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ სწორედ მედიის, საზოგადოებრივი ორგანიზაციების, იგივე მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაციით უნდა დავანახოთ ადგილ მოსახლეობას, უნდა ვაჩვენოთ, რომ ეს დამოკიდებულება, რომ ხელისუფლებას და საზოგადოებას შორის არის ესეთი წყვეტა, რომ ხელისუფლება არც კი ეკითხება არჩევ მოსახლეობის მიერ არჩეულ მერსთან მიმართებაში, თუ არსებობს რაღაც კანონისმიერი პრობლემები, თუ ვალდებულებების შესრულების მიერ პრობლემები, თუ ასე შემდეგ, არა პირდაპირ ამბობს, რომ მე აღარ მომწონს თქვა ლაშა კომუნიკაცია უნდა წახვიდე და ჩემი ინტერესების გამტარებელი უნდა მოვიყვანო. ანუ ამ შემთხვევაში მოსახლეობას უნდა ავუხსნათ. სწორედ თქვენი როლი, მედიის როლი ძალიან დიდი არის ამ შემთხვევაში, იგივე თქვენი გადაცემა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე ფართოდ დაუთმოთ ეს საკითხი, რომ მოსახლეობას უნდა მიეცეს საშუალება, რომ ყველა მხრიდან მიაწოდოთ ინფორმაცია, გაანალიზოს თუ რა იყო ეს ნაბიჯი, არამარტო ბათუმის, არამედ 10 ქალაქის, ხო, 10 მუნიციპალიტეტის, ესე რომ ვთქვათ, ნაბიჯი, რომ ხელისუფლებას აბსოლუტურად სხვა გეგმები აქვს და არა თვითმართველობის, ესე რომ ვთქვათ, თვითმართველობის გაძლიერება, რეგიონალური გაძლიერება, თუ პარლამენტის, თუ უმაღლესი საბჭოს გაძლიერება, ამ შემთხვევაში არის მათი ხელისუფლების შენარჩუნების მიზანი. და ეს არ არის ჩვენი მიზანი, არის რომ ჩვენ გვინდა დემოკრატიული ღირებულება, დემოკრატიულ ღირებულებაზე აშენებული ქვეყანა და არა კონკრეტულ პარტიულ ინტერესებს. მადლობა ნათია, მადლობა ნაზიბროლა. ნაზიბროლა რეხვიაშვილი, ჟურნალისტი, ნათია აფხაზავა, სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის ფილიალის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენი სტუმრები და საუბრობდით დღეს ბათუმის მერის გადადგომის თანამდებობის დატოვების ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. დიახ, ჩვენ გემშვიდობებით ამ თემით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ტრადიციულად 19 საათზე. კარგად ცნობით. ტრადიციულად ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. ნახვამდის.